სოციალურ ქსელებში უყურებ ქართული ოცნების წევრების აი საუბრებს, მიდგომებს და გამახსენდა ერთი ძველი ანეკდოტია, მასწავლებელი ბავშვებს ეკითხება, ნათია შენ რა გინდა რომ გამოხვიდეო? მე ექიმი მინდა გამოვიდეო. მზია შენ რა გინდაო? მე მასწავლებელი მინდა. მალხას შენ რა გინდა? მე კოსმონავტი მინდა. ასე შემდეგ, ზოგმა პოლიციელი, ზოგმა ჯარისკაცი. და ბოლოს რაღაც ჭიჭიგიას ეკითხება. ჭიჭიგია შენ რა გინდა რომ გამოხვიდეო? მეო მასწავლებელო, ჩათლახი უნდა გამევიდო. რატო ბიჭო? რა ვიცი, მამაჩემ რო ინახავს კაი მანქანას ზის ტიპიო, აუ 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 ჩათლახს რა მანქანა უყიდიაო, სახლს კი დეინახა და შეშინა პიდარას რა სახლი უყიდიაო და ჩათლახი უნდა გამევიდო. აი ასეთი აზროვნების ადამიანებმა სად აყარათ ერთად ბიძინამ როგორ მოაყერა, რო შეყარა თქვენი ჩათლახი დედავატირე ბიჭო. აი ოდნავი ნამუსი არა, რატო ხართ ასეთი უტიფრები? და ესენი არიან, მაგრამ ქართველო ერო. აი ვისაც ოდნავ მაინც გვიყვარს ეგ ქვეყანა ბიჭო. ამ გეზს როგორ უნდა შევაჭმევიოთ ქვეყანა? ამ გეზს ქვეყანა როგორ უნდა შევაჭმევიოთ? არ ვიცი რა. ნუ ჩათლახების დოღია ქვეყანაში და ბავშვებს აძლევენ მაგალითებს როგორ გამევიდნენ ჩათლახები. მადლობთ ყურადღებისთვის.